მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. მე გახლავართ სერგი სტურვა. YouTube არხის დამარცხებელი სერგი სტურვა ამ არხზე. გადის ჩვენი რუბრიკები, როგორც მოგეხსენებათ, ვინც ჩვენი გამომწერებია და ვინც ხშირად შედის ამ არხზე, ყველა მიცის, რომ მივდივართ სამი მიმართულებით, როგორც დავჩი სახში COVID-19-თან დაკავშირებით და მეორე მიმართულება არის ლაბრადორ რეტრივერი და მესამე მიმართულება უძრავი ქონება საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. მე მინდა დღეს შევეხო ისეთ საკითხებს, როგორიც დაკავშირებული არის ამ COVID-19-თან. ანუ რუბრიკა როგორ დავჩით სახში. ესე იგი ძალიან ბევრი მითქვა მოთქმა და ბევრი ესე იგი დისკუსია გამოიწვია იმ ამბებმა, რომ ესე იგი როგორ იქნება შემდეგში, რა იქნება უძრავ ქონებასთან დაკავშირებული პრობლემები, ამ ესე იგი ყოფით ცხოვრებასთან დაკავშირებული პრობლემები. ნუ ეხა ხშირად დასმული შეკითხვები, როგორც მოგახსენეთ, 15 წელია მე მუშაობ უძრავი ქონების ბაზარზე და ბევრი ნაცნობები, ახლობლები მირეკავენ, კლიენტები ძველი მირეკავენ და მეკითხებიან, ესე იგი, როგორი იქნება უძრავი ქონების ფასი. Ну, ჩვენი თემა დღეს არის სხვა. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ დღეს COVID-19-თან დაკავშირებით, მაგრამ ყველა ეს პრობლემები ერთმანეთზე არის გადაბმული, ჩემ ძვირფასო მეგობრებო და მე გაკვირვებული ვარ, ესე იგი, თქვენი პასიურობით ამ არხზე. რამოდენიმე რუბრიკაში, ესე იგი, როგორაც მოგახსენეთ, ჩვენი გადაღებები მიმდინარეობს smartphone-ით, ჩვეულებრივ მობილური ტელეფონით და მე არ მაქვს ის ფუნქციები, რომ ეხა კადრი გავწმინდო, გავწიო, გამოწიო პროფესიონალურ დონეზე ვიცი ეს გადაღება და ყველაფერი, მაგრამ როგორი მომენტია, იცით, ეხლა არ მაქვს შესაძლებლობები ძვირადღირებული $800-900 ეს მინიმუმ კარგი კამერა რო იყიდოთ, რომელიც ესე იგი დიდხნიან ვიდეოებს იღებს და კადრის ესე იგი პროფესიონალური რასაც გულისხმობთ ესეთი მეხსიერებებით და შტატივებით და ყველაფრით აღჭურვილი კამერა, მაგრამ ვიღებ, როგორც მოგახსენეთ, ამ smartphone-ით და რატო შევაჩერე ამაზე ყურადღება? ეხლა ვერ ვახერხებ იმ კადრის გაწევა გამოწევას და ზუსტად ეხლა ესე იგი ისეთი სასურველი კადრების დაჭერას, რომ ხან როგორი ესე იგი დასაწყისი აქვს ვიდეოს და ხან როგორი და უბრალოდ რატომ მოვაყოლა ეს ყველაფერი? ერთ-ერთი ვიდეო იყო გასული ძველი სიუჟეტებიდან ისეთი, რომ რაღაცნაირი ისეთი სახე მაქვს, როდესაც დასაწყისი არის ამ ვიდეოს, აღფრთოვანებული ვლაპარაკობდი და ბოლო კადრი რაზეც გაჩერდა, მაქვს ისეთი სახე, რომ ესე იგი რაღაცნაირად აგრესიული გამოხედვა და გამომეტყველება მაქვს და თქვენ წარმოიდგინეთ, ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, ამ ესე იგი კადრის გამო იმდენი გამოხმაურება ქონდა ესე იგი ამ ვიდეოს, რომ ავტომანებული დარჩი და რომ კადრებსაც ჩვეულებრივად ვადებ, ხომ? იმ ვიდეოს არ ქონდა გამოხმაურება. ანუ აქედან უნდა დავასკვნათ ჩვენ, რომ მაყურებელი ეძებს რას? რაღაც აგრესიას, რაღაცა ისეც ეძებს უწვაწურ კადრებს, ათას რაღაცას უყურებთ თქვენ, кай ხალხო და გახსენით დისკუსია და ვისაუბროთ იმ თემაზე. დღეს მსოფლიო გადასული არის უკვე, ინფორმაციას ვეღარავის ვეღარ დაუმალავთ უკვე. რას გვატყვილებენ, რა არ მოგწონთ მთავრობაში, ოპოზიციაში? ვიღაცამ ახლა არ დამწამოს ცილი, რომ რადგან ახლა წინა ვიდეოებში მქონდა საუბარი იმაზე, რომ მიშა და რაღაცა ესეთი რაღაც უშლით მეთქი იმ კაც ხელს მეთქი, კაი, ვერ დააკავეთ, არ დაიჭირეთ რაღაცა და ახლა უკრაინაშია წასული და რაღაც ახედან წეულა კრულვას რაღაც უგზავნით მეთქი. მაგრამ იმ თავრობაშიც ესე იგი იმდენად უგულისყუროები და იმდენი ის იყო, ხო? ჩამოსასვლელში ჩემთან ეზოსთან დაახლოებით სადღაც 30 მეტრი იქნება ასფალტის საფარი, დაზიანდა, გადათხარეს, გადმოთხარეს 9 ჯერ. რა ვიდეოები, რა ისინი არ ჩავწერეთ, რანაირად არ იმას ავქენით? გიყვებით 10 წლის წინანდელს, 12 წლის წინანდელ ამბავს. წინა ხელისუფლების დროს და
რანაირად არ დავწერეთ და რანაირად არ მოვიწვიეთ ხალხი და ეს შიდა გზა არის და შიდა გზა არის და თქვენი ხალხო ხელი ისა აბონე სააბონენტოს საკრეფად ვერ გაძლებთ ვერ გასწრებთ ვერავინ მოსვლას იმ რიცხვლების ჩანაწერები რო აიღოთ და გაზის გადასახადი გადაგვახტევინოთ და შუქის გადასახადი გადაგვახტევინოთ და ლამის ატყავი გაგვაძროთ საქართველოში წყალი როღირს ისეთი ფასები მე მგონი საზღვარგარეთ არა ვისაც ესე იგი წყალი უჭირს და თქვენ ჩვენთან წყალს მიაქვს ყველაფერი თქვენ კაი ხალხო და მრიცხველები დააყენეთ ის დააყენეთ ის დააყენეთ და გზა არ არის ეხლა ისა ხო რა ლოგიკა არის სად არის აქ ლოგიკა ხო და გეუბნებით გეფიცებით რა ოთხი წერილი დავწერე სად მერიაში არ მივედი სად არ მივედი და არ გვეკუთვნისო რა ეს ჩვენ შიდა გზა არის და არ ვაკეთებთ მაგ გზებსო ესე იყო ის წინამთავრობა. იგივე სიტუაცია ეხლა დღესა თქვენ კაი ხალხო. წინა თვეში 4 ლარით გადააჭარბა ჩემმა შუქის გადასახადმა ესე იგი იმ დაშვებულ 200 კილოვატს, რომელიც უნდა გადახდილიყო 36 35 ლარი იყო დაშვებული და მომიწია 39 ლარი თუ 40 ლარი გადასახადი და 4 წერილი მივწერე 4 წერილი დაძალადებში ვცხოვრობ მაგრამ სერგი ვარ სტურვა ჩემი სახელი და გვარი და სახლი და კარი ყველასთვის არავისთვის არ ამაგ დაფარული ჩემი სახლის კარები ღია ყველასთვის 4 წერილი მივწერე გამგეობას რომ ყობი 19-დან დაკავშირებით აი ესე ხუცულიანი ოჯახი ვართ რაღაცა გვიჭირს რაღაცა და რა მომწერა იცით ხალხო ესე იგი 200 კილოვატამდე არისო მარტო ესე გადასახადიო ზემოთო აღარ გვეხება ჩვენო ესე იგი ტელევიზორს მეც უყურებ მეთქი ქალბატონო მეთქი არ მახსოვს ეხა იმ ქალბატონის სახელი მეილზე მწერდა და მეილზე მივწერე მეც ტელევიზორს ჩვენც უყურებ მეთქი მაგრამ რა უბედურება თქვენი ხალხო რით ვერ გაძეხით რით ვერ გაძეხით რომ ეს 3 ლარი და 4 ლარი ადამიანი რო გთხოვს და რო გეხვარწება ხო იმას რო შეღავათი გაუკეთოთ რა უბედურება დაგემართებ რით ვერ გამოძეხით ბოლო-ბოლო რა რა არის ესეთი უგულისყურო დამოკიდებულება ხალხის მიმართ 1000 ნიუანსი კიდე რამაც ესე იგი რაც ნერვებს უშლის ადამიანს და რაც აგიჟებს ადამიანს ესე იგი 30 წელია ხო ომია თუ უბედურებაა თუ რაც არის ჩემი დონის პროფესიონალები ხა მე რაც ვიცი უძრავი კონებაში და რაც მიკეთებია ამ ქვეყანაზე საერთოდ ხო ყოველთვის ინდისით ნამუსით პატიოსნად ვცდილობდი რომ ჩემი სარჩო და ჩემი ოჯახი გამომეკვება ხო რაც მე ვიცი ხო უძრავი კონების შესახებ და რა პროფესიებიც გამაჩნია ხო იმის გარდა კიდევ 3-4 პროფესია მაქვს რითაც შემიძლია თავი გავიტანო და წავიდე და წამოვიდე და რაღაც სადღაც ფული ვიშოვნო მაგრამ ჩემი მოძღვარი ყოველთვის მეუბნებოდა მირჩევდა რომ სახში იყავი სერგი ასე უამრავი ოჯახი ინგრევა უამრავი ცოლი ალთას ქმარი ბალთას არ შეიძლება და ყოველთვის რაღაცნაირად თავს ვიკავებდი და რაზე ვამბობ ახლა ამას ესე იგი ამდენი პროფესიონალურად განათლებული განვითარებული ადამიანის რო ხო არასდროს არ დადგა რა 30 წელია ესე იგი ვერ ამოვისუნთქეთ დავაპირებ რაღაცას ავაწყობ იმ ქსელს რაღაცას ცოტას უძრავი ქონება რაღაცა წამოიმართება წელში კაცი გატყავებული არის საჭველის ფული არ აქვს და ძლივს გაჭირვებით რაღაცის ნაკოწიწები ფულით ყიდულობს რაღაცას ან შვილისთვის ან ბანკი გარეთ აგდებს და შემცირებით ყიდულობს რაღაცას და არ შემილია მე რომ იმset ადამიანს მივადგე და გინდა თუ არა თოფით 3% 3% მეთქი უძახო ხო თხოვ რა ადამიანურად აი მოგეხმარები გემსახურები კი ბატონო შენ გვერდით ერთგულად ვირბენ მაგრამ რაღაცა მეც მომეცი ორკამიკი ხო ხო არ დადგა ამ ქვეყანაში პატიოსანი ხალხის საქმე გამკვირვებია რა 1000-ჯერ ბოდიში თქვენთან და 1000 იმაზე გადამხტარი ხალხი სულ ერთი და იგივე ხალხი ტრიალებს და ტრიალებს და ის პოლიციის უფროსია ეს აკეთ იმაში საქმეებშია გაჭხერილი ვერაფერს ვერ დაუმალავთ ვერაფერს ვერ დაუმალავთ ქვეყანი ხალხო და აშენოს ამ მობილურების და ამ კალანელების გამომგონებელი ღმერთმა შევქმნათ ჯგუფები ხალხო გავაკეთოთ დისკუსია ამ თემებზე რა მოგწონს რა არ მოგწონს არ დამალოთ არც ერთი ნიუანსი რო თქვენს გვერდით გასიებული ის ბობოლა მეზობელი რო
ჭამს და სვამს და ვერასდროს ვერ აჯობებს ჩვენი შვილები და ჩვენი შვილიშვილები იმათ შვილებს და შვილიშვილებს, იმიტომ რომ ისინი ფულში არიან, კარგი სასწავლებელი მაგათთვის არის, კარგი სკოლები მაგათთვის არის, განათლება, ტრანსპორტი, კარგი მანქანები, პრივილეგიები და ვერასდროს ვერ დაეწევა ჩემი შვილები. ოთხი შვილის მამა ვარ, ოთხი შვილის მამა ვარ და ბოდიშგირდით, ვერასდროს ვერ დაეწევა ჩვენი შვილები ამათ შვილებს, რომელსაც ასე ნაძირლობით და ასეთი ბოდიში თქვენთან და ასეთი არაკაცული გზებით აქვთ ფული ნაშოვნი. რატო? იმიტომ რომ ქვეყანაში არ დადგა ის დრო, რომ წესიერმა ადამიანმა პატიოსანი შრომით რომ გზა გაიკვალოს და ფული იშოვნოს და ნორმალური საქმე გააკეთოს და ბიზნესი ააშენოს და რაღაცა გააკეთოს. 4 ჯერ დაწყებული ბიზნესი წამართვეს, 4 ჯერ ბიზნესი წამართვეს. ის მთავრობა მოვა, ეს მთავრობა მოვა, ის მთავრობა მოვა, იმან თლად იყიდა ყველაფერი, ამან თლად გაყიდა ყველაფერი და ერთი სიტყვით, რატომ ტკივა გული, იცით? ისეთ კადრებს უყურებთ, კაი ხალხო და 1000 მაიმუნობებს და რაღაცებს უყურებთ და მთელი დღე ბოდიში თქვენთან და ინტერნეტში დაზრება უმრავლესობა და ისეთ კადრებს მიაქციეთ ყურადღება და ისეთი ჯგუფები შექმნით და ისეთი რაღაცეები გააკეთეთ, რაც ერთმანეთთან შეგვაკავშირებს, ერთმანეთთან გაგვაძლიერებს და გავაკეთოთ, ეს ჩვენი საქმე არის, ჩვენი შვილების, ჩვენი მომავლის საქმე არის ეს. ამ არჩევნებზე ახლა ყურადღებით ვიყოთ, რაღაცნაირად და ერთმანეთში მოუძებნოთ ის ძალები, რომ მართლაც იმ 5 კილო კარტოფილზე და 3 კილო კარტოფილზე არ გაიყიდოს ხმები. უშინ კიდე გაოცებული ვარ რა, საშინლად რა, ესე იგი ბოდიში მომითხოვია სულ ყველასთან და ამ ქვეყანაში, ჩემ საქართველოში, ყველამ თავი იგზნოს სტუმრად. თურქია თუ ირანელია თუ აზერბაიჯანელია თუ სომეხია, ვინც არის, ხო? საქართველოში ხარ რა, კეთილი ინებე და ისწავლე ქართულად საუბარი რა. ქართულად ისაუბრე, ქართულად იაზროვნე. არავინ ხო თქვენია ეს ქვეყანა, ხო? ხო ცხოვრობთ ქვეყაი ხალხო, შენიერი კარგად, ხო? რატო უნდა დამჭირდეს ახლა მე შენთან დაუშვათ რუსულად საუბარი? კი, ან დაუშვათ ინგლისურად საუბარი, ხო? ის ჩამოსული ინგლისელიც, ჩამოსული თურქიც და ქართველიც ისა უკაცრავად, ეს აზერბაიჯანელიც და სომეხიც, ხო? კეთილი ინებოს და მინიმალური სასაუბრო ქართული ისწავლოს, ხო? ნერვები მაქვს აშლილი, ურეკავს ჟურნალისტი და რუსულად მელაპარაკეო საქართველოში ჩვენი ქართველი ისა რა ქვია იმას მიწაწყლის შრომელს, მინიმალური პასუხი რო გაცე კაცმა, კაცი მოკლა და გეკითხება ადამიანი რაღაცას და რუსულად მესაუბრეო ჟურნალისტ როგორ ეუბნები, ხო? ეს არის ჩვენივე ბრალი, ჩვენივე ბრალი, ძვირფასო ისა მაყურებლებო და არქის გამომწერებო, გამოუფხიზდეთ, გამოუფხიზდეთ, იმიტომ რომ ჩვენ საქმეს, ჩვენს ოჯახებს და ჩვენს მომავალს ჭირდება უკვე ეს ყველაფერი. კი ბატონო, ენა არ გაწყენს, რამდენიც არ უნდა იცოდე, მაგრამ კეთილი ვინებო და ჩვენსაც გაუფხიზდეთ, ჩვენი დავაფასო, ჩვენ ქვეყანას მოუვარო, ჩვენი ოჯახები, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საქმე როგორ გვექნება მოწესრიგებული. აი ნახეთ როგორი ქვეყანა აშენდეს მერე. ჩვენ საქმეს ყველა პატიოსნად, წესიერად, პროფესიონალურად რო გავაკეთებთ, ვერავინ ვერ გვაჯობებს. ვერავინ ვერ გაჯობებს. ამ ხელა ესე იგი ცა, ბუნება, მიწა თუ რაც არის, ესე იგი გული ამეტირა რამოდენიმე ხნის წინ. აი ზუსტად გეტყვით, ჩვენს მომდევნო რუბრიკებში არის და წინა გადაცემებში არის უამრავი ისეთი სიუჟეტები, რომელსაც ნახავთ თქვენ თვითონ. ძაღლი მყავდა ზღვაზე წაყვანილი, თბილისის ზღვაზე წაყვანილი. გაკრიალებული იყო ისეთი თბილისის ზღვა, მე არ მინახია. დამშვიდებული, დაწყნარებული, გაკამკამებული იყო წყალი. რა იყო ბოლო-ბოლო, რა მოგივიდათ? რას უშვებთ ამ ტუალეტებს და ამ უბედურებებს, კაცო, ამ თბილისის ზღვაში და რაც არ უნდა იყოს, გაუფრთხილდით ამ ჩვენ ქვეყანას, გაუფრთხილდით, თქვენიც არ არის, კაცო, თქვენი შვილები არ ბანაობს, თქვენი შვილიშვილები არ ბანაობს იქა, არ მიდიან სისუფთავე ელემენტარულად, რა მოხდა? რა არის ბოლო-ბოლო, ხო? ანდა კიდე უკაცრავად უამრავი ისეთი თემებია, რომელზეც ესე იგი გული ტკივა და ეწურება ადამიანს, ხო? ბოდიშგირდით, ძალიან აღელვებული საუბრისთვის, მაგრამ თხოვთ
თქვენს გამოიჩინეთ ყურადღება, გამოიწერეთ ეს არხი, ვისაუბროთ, გავაკეთოთ კომენტარები, თქვენი აზრი გაგვიზიარეთ, ჩვენსაც გეტყვით, ერთად შევაჭანჭყაროთ. ესე არ არის ჩალით, არ არის დახურული ქვეყანა, ხო? თქვენ არ გიჭირთ დავიჯეროთ, თქვენ кай ხალხო და ყველა ფულებში ხართ და ყველა ახალგაზრდა არის საზღვარგარეთიდან და საიდანღაც გრანტები გაქვთ დავიჯერო? ნორმალურ სამსახურს ამ ქვეყანაში ვერ იშოვნი, ნორმალურად ვერ გაივლი, ნორმალური ის გენატრება, მოკლედ ესე იგი აღმაშფოთებელია ეს ყველაფერი, აღმაშფოთებელი არის რა. საწუთავი ხალხი ეს ბიჭი გამოიყვანეს და ესე იგი ყოველ საღამოსო და ყოველ მეორე დღეს არისო ესე მკოიანზე იყო საუბარი, რომ რეკეტიაო რა, ვერ გავიგე ბოლო-ბოლო რას აკეთებთ თქვენ кай ხალხო? რაშია საქმე, რაშია საქმე? ვიცით რომ ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, კაცო, თქვენი შემოსავალია თუ რაც არის, ხო? მაგრამ ცოტა ლოგიკურად, ცოტა ისეთნაირად იაზროვნეთ რა, რომ დღეს არაფერი არ იმალება, არაფერი არ იფარება, ხო? ერთხელ კარგი შენ გაქ რაღაცა თანამდებობა და დღეს შენახარ წინ, მაგრამ ხო შენ იმ შენს მიერ დაჩაგრული ადამიანის გულში და მისი შვილების გულში იმხელა ბზარსა ჩენ, ის თუ წამოდგა, როდესაც როცა იქნება ფეხზე, ხო მერე 1000ჯერ აიღებს შენგან იმ დაზიანების და დაზარალების ფას, ხო? ესე შურით და მტრობით არაშენდება ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო და არქის გამომწერებო ქვეყანა, არაშენდება ესე, დამიჯერეთ რა. ერთმანეს თუ არ მოვეფერეთ, თუ არ დავაფასებთ, პატივი ეცით ამ ქვეყანას, პატივი ეცით. ჩამობძანებულებო და არა ქართველო კონკრეტულად თქვენთვის გასაკონად ვამბობ. პატივი ეცით, დააფასეთ. ერთმანეთი შეიყვარეთ, ურთიერთობა, პატივისცემა ისწავლეთ, როგორაც ძველად იყო. ეხლა მაინც არ არის შეპატიჟებები და ისინი სახში და შენი ჭირიმე შენ არაფერი არ გეხარჯებათ, ხო? თქვენ кай ხალხო, უბრალოდ ყურადღება და პატივისცემა ერთმანეთს. მეტი არაფერი არ ჭირდება თქვენი ამ ქვეყანას. თქვენი საქმე რაც გევალებათ, გააკეთეთ წესიერად და ნუ გადაახტებით ერთმანეთს თავზე. Всё, ეგარი სხვა მეტი არაფერი არ უნდა ამ ქვეყანას. ბუნება გვაქვს ისეთი, რომ აგერ მოდის ახლა ხნათესვის პერიოდი და უამრავი რაღაცა მისით ამოდის და მისით პატრონობს ეს მიწა, იმდენად ხვავრილი და ბარაქიანია, მისით პატრონობს, მისით ამ ერთ მუჭახალს ყველაფერი არის ჩვენი სამყოფი ამ ქვეყანაში, მაგრამ ერთადერთი რაც ეს არის, რომ ვერ ანაწილებს ამას ჩვენი მთავრობა ისეთნაირად, რომ ბევრი ხომ მათ უნდათ, არ შეგრჩებათ, არა გენაცვალე. დღეს ინფორმაცია ისევ და ისევ დაუბრუნდება იმას, თავის გულის ტკივილს ყველა ერთმანეთს ეუბნება და ამდობს უკვე. თხოვთ ზუსტად ამ თემებზე. გამოიწერეთ ეს არხი, დააკომენტარეთ, გაუკეთეთ კომენტარები, გამოვიფხიზლოთ ხალხო, გამოვიფხიზლოთ.